კოალიცია ქართულმა ოცნებამ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად სამართლიანობითა და კეთილშობილებით გამორჩეული ოქროს ფრთის ჟურნალისტთა კონკურსში გამარჯვებული გაზეთის რეზონანსის მთავარი რედაქტორის მოადგილე ელისო ჩაფიძე დაასახელა. კოალიციის მაშინდელი ლიდერი ბიძინა ივანიშვილი თით ქრისტიანულ დღესასწაულზე მარიამობის დღეს ეწვია მეშახტეთა ქალაქს და მან შეკრებილ საზოგადოებას ასეთი სიტყვებით მიმართა. ელისო ქალია თითქოს სუსტი, მაგრამ ამ დროს ძალიან მებრძოლი სულის ადამიანი. თქვენ ნახავთ, რომ ის არავის არაფერს დაუთმობს და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ მისი რაიონი გაჭირვებიდან გამოიყვანოს. იგი ჩვენი გუნდის ერთ-ერთი სასახელო და ღირსეული წევრია. ის ჩემთვის წესიერებისა და პატიოსნობის სიმბოლოა და ტყიბულს ეყოლება ძალიან გულწრფელი მაჟორიტარი და მე მოგიწოდებთ მხარი მას დაუჭიროთ. ტყიბულში იქნება ჩვენი საყვარელი ჟურნალისტი ელისო ჩაფიძე. ელისო ჩაფიძე დაიბადა ტყიბულში 1974 წელს. სკოლის დამთავრების შემდეგ სწავლა განაგრძო ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ჯერ ჟურნალისტიკის, შემდეგ კი სამართლამცოდნეობისა და გერმანული ენის სპეციალობებზე. 1994-2012 წლებში იგი გაზეთის რეზონანსის მთავარი რედაქტორის მოადგილეა. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების შემდეგ ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატია. არის ფრაქციის ქართული ოცნებისა და საქართველოს პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. ჰყავს მეუღლე დავით მიქაბერიძე. ელისო ჩაფიძემ პოლიტიკაში წასვლა იმ პროტესტის გამო გადაწყვიტა, რომელიც მას წინა ხელისუფლების მიმართ უსამართლობის განცდის მიზეზით დაუგროვდა. როგორც მეშახტის შვილმა, მან პირობა მისცა ამ მძიმე პროფესიის ადამიანებს, რომ დაიცავდა და იბრძოლებდა მეშახტეთა უფლებებისათვის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. საპარლამენტო არჩევნების დასრულებისთანავე 2012 წლის ბოლოს ტყიბულში მასიური სახე მიიღო მეშახტეების გაფიცვამ. სამუშაო საათებისა და ხელფასების შემცირების გასაპროტესტებლად მინდელი სახელობის შახტის მუშები კომპანიის ადმინისტრაციას პირობების გაუმჯობესებას თხოვდნენ. საქნახშირის ხელმძღვანელობა კი განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებდა და გაფიცულ მუშებს სამუშაოდან დათხოვნით ემუქრებოდა. არსებული კონფლიქტი თანდათან ჩიხში შედიოდა. ახლადარჩეული დეპუტატის ძალისხმევით გაფიცულ მუშებს საქნახშირის GIG ჯგუფის მეპატრონე დავით ბეჟუაშვილი და საქართველოს პარლამენტის წევრი საგაფიცვო კომისიის თავმჯდომარე გიორგი ჯორჯოლიანი შეხვდნენ და გარკვეული სახის მოლაპარაკებაც შედგა. 2006 წელს მაშინდელი მთავრობის განკარგულებით შახტაში დაშავებულ 1100-ზე მეტ ადამიანს რეგრესის პენსია მოეხსნა და ეს სახელმწიფომ შიდა ვალად აიღო. ელისო ჩაფიძემ პარლამენტის პირველივე სხდომაზე მიმართა მაშინდელ პრემიერ-მინისტრს ბიძინა ივანიშვილს ამ პრობლემის გადასაჭრელად და შედეგმაც არ დააყოვნა. და 2013 წლის 1 მარტიდან 400-ზე მეტი ტრავმა მიღებული ადამიანი იღებს შემწეობას სახელმწიფოსაგან. დღესდღეობით კი საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის მიმდინარეობს ერთობლივი მუშაობა მარჩენალ დაკარგულ ოჯახთათვის რეგრესის პენსიის აღსადგენად. მეშახტის ტრადიციულ დღესასწაულთან დაკავშირებით დეპუტატი ადგილობრივ ხელმძღვანელობასთან ერთად რეგრესის პენსიონერებს საზეიმო ვითარებაში სამახსოვრო ვახშმით გაუმასპინძლდა. თითოეულ მათგანს ესაუბრა, მოიკითხა და მხნეობა და ჯანმრთელობა უსურვა. დაწერმოა ტრავმა მიღებული ადამიანები სამადლობელ სიტყვებს არ იშურებდნენ მათ მიერ გამოჩენილი ამ სითბოსა და ყურადღებისათვის. ინტერესავეს დომაზე ტყიბულის მაჟორიტარი აყენებს საკითხს რეგრესნიკებს. იქ რაზე არ მიდიოდა ლაპარაკით, აშკარად უადგილო იყო, მაგრამ თქვენ ნახეთ ამ ქალის ავტორიტეტი იმ წუთში ამან დაინტერესება გამოიწვია და იმ წუთში რეაგირება იყო ბატონი ბიძინასგან, ეს საოცრება იყო. მე თვალები გამიფართოვდა. გამოიძებნა ეს ფული ბიუჯეტში. საოცრება იყო პირდაპირ. როგორც ერთ-ერთმა რიგითმა პენსიონერმა დიდი მადლობა მოუხადო ყველა სახელით და ჩემი პირადი სახელითაც. ამ ქალბატონმა შეუძლებელი შეძლო. შეუძლებელი შეძლო. მე დარწმუნებული ვარ კიდე ბევრ რამეს შეძლებს ჩვენი ქალაქის და ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ, მაგრამ ეს ჩვენთან მიმართებაში გადადგმული ნაბიჯი იყო პირდაპირ საოცრება. მე უკვე აღარც მჯერავდა ამის, თუ მის დაბრუნება შეიძლებოდა ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი იმდენად შორეული პერსპექტივაში მესახებოდა ეს ამბავი. მაგრამ
მაგრამ ეს ყველაფერი მაინც მე ვფიქრობ, რომ მაინც უკავშირდება სამართლიანობის აღდგენის ეგიდით მოხდა, მე ასე ვფიქრობ. იმ წინამთავრობამ ჩვენ ეს უკანონოდ მოგიხსნა და არა სამართლიანად დავისაჯეთ ერთი სიტყვით. ამათმა კიდე ისე კოხდა და ისე ლამაზად აღადგინეს. აი მე პირდაპირ უნდა ვთქვა, მე მაგალითად სიცოცხლის ხალისი დამებრუნდა, სიცოცხლის ხალისი. მე უკვე ისე საზოგადოებრივში ვიყავ, უკვე აღარ ვიცოდი რა მექნა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ეხლა 70 ლარზე ცხოვრება წარმოუდგენელია. არა და მაშინ 70 ლარზე ცხოვრობდი. მე მაგალითად საუკუნად დავალებული ვარ ამ ქალისგან. ალბათ ორი სიცოცხლე რომ მქონდეს, ვერას ვაინც ვერ გადავიხდი ამ ქალის მათს. ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე თვითმართველობის ახლადარჩეულ ხელმძღვანელობასთან, საკრებულოს თავმჯდომარესთან, თამაზ კუბლაშვილთან, გამგებელთან, რობიზონ გვენეტაძესთან ერთად იმ ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობით დაინტერესდა, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დღის წესრიგში დადგა. ტყიბულის მუნიციპალიტეტში ბეტონის საფარით შიდა გზების მშენებლობა 19 მიმართულებით უნდა განხორციელდეს. თბილისის, ახობაძის, ვაჟა-ფშაველას, ჩხეიძის, ბრეგვაძის, ფიროსმანის, ოკრიბის, გაბრიაძის, ჭიათურის, ძმები ვარდოსანიძეების, გორგასლის, დუმბაძის, ორბელიანის, ტაბიძის, ტყვარჩელის, ცქიფურიშვილისა და ჯავშულის ქუჩების მოწყობა ეს ის ჩამონათვალია, რომელიც ტენდერში გამარჯვებულმა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება საპოვნელამ დადგენილი ვადის მიხედვით სამუშაო სექტემბრის ბოლომდე უნდა განახორციელოს. ვართ მონიტორინგზე გასული, ვამოწმებთ გზის ხარისხს, შეხვდებით მშენებლებს, გავაზლიერებთ მუშაობას და როგორც იყო დაგეგმილი, დამთავრდება ისე გზების დაგება. რო არ მოხდეს რაიმე და ისეთი სერიოზული დარღვევა, ვცდილობთ რომ ყოველდღურად შევამოწმოთ და გადავაკონტროლოთ ეს. სპორტის სასახლე, რომელიც 1992 წლის ზამთარში თითოეულიანობის დროს დაინგრა და შემდგომ წლებში გაიძარცვა კიდეც, დღეისათვის ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი 308,000 ლარი მისი აღდგენისათვის უნდა დაიხარჯოს. სამუშაო ამა წლის მაისში დაიწყო და შეზღუდული პასუხისმგებლობა საზოგადოება ბამამ ნოემბრის ბოლომდე უნდა შეასრულოს დაკისრებული ვალდებულება. ამ დროისათვის ფირმამ 126,000 ლარის საქმიანობა გაწია. ტყიბულის საცურაო აუზის მშენებლობას შეზღუდული პასუხისმგებლობა საზოგადოება გლობალ ტექნოსერვისი ივნისის თვეში შეუდგა. გაწეული სამუშაოს შესასრულებლად მან 31,000 ლარი დახარჯა და გაწერილი ვადით სექტემბრის ბოლოს ობიექტზე სარემონტო საქმიანობა უნდა დასრულდეს კიდეც. მინდა მოსახლეობამ ბევრი რამ იცოდეს. 2013 წელს ტყიბულმა მიიღო როგორც გამოთანაბრებითი ტრანსფერი, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის 3 მილიონი ნახევარი, რომელსაც შემდეგ დაემატა სორმონის გზისთვის გამოყოფილი დაახლოებით 9 მილიონი. ანუ ასეთი სერიოზული დაფინანსება საქართველოში არ ქონია ბევრ ქალაქს ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარების კუთხით. დღეს ჩვენ მოვინახულეთ სამუშაოები, რომელსაც კომპანია საპოვნელია ნელა აწარმოებს, რა თქმა უნდა გვაქვს გარკვეული შენიშვნები, მაგრამ ის რომ დაგეგმილია 19 შიდა გზის ბეტონით მოპირკეთება ნამდვილად არ არის პატარა საქმე და მე იმედი მაქვს რომ ამას მოსახლეობა სათანადოდ შეაფასებს. წელს ჩვენ გვექნება უკვე აღდგენილი სპორტის სასახლე, თუმცა მის შიდა მოსაპირკეთებელ სამუშაოებს ბუნებრივია კიდევ სერიოზული თანხა დასჭირდება მთავრობის მხრიდან, მაგრამ მე ვარაუდობ რომ 2016-17 წელისათვის ტყიბულს ექნება ისეთივე სპორტის სასახლე, როგორიც ჩვენ ქონდა 90-იან წლებში, რომლითაც ძალიან ვამაყობდით და რამდენადაც მე ვიცი, ეს არის მეორე თავისი სიდიდით სპორტის სასახლე მთელ საქართველოში. და ის რაც ინგრეოდა, დღეს შენდება. თვითონ ტენდენცია საინტერესო. წელს ჩვენ უკვე ვასრულებთ საცურაო აუზის აღდგენას და პრაქტიკულად წელსვე არის შესაძლებელი, რომ მასში იყოს წყალი ბუნებრივია, მოეწყო სპორტული მოედანი, რომლისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სამინისტროს, რომელმაც ჯანსაღი წესის
ესე იგი დამკვიდრებისათვის ძალიან ბევრი რამ გააკეთა, ასევე სოფლებში საკმაოდ სერიოზული ინფრასტრუქტურული პროექტებია დაგეგმილი. თქვენ იცით, რომ წელს უკვე სრულდება თითქმის მუხურის გზის ბეტონით მოპირკეთება და მომავალი წლისათვის ეს გზა მივა ცენტრამდე. ეს არ არის პატარა საქმე სოფელ მუხურისათვის, რომელიც მოწყვეტილი იყო ფაქტობრივად და უგზოობის გამო ყოველთვის იყო მძიმე მდგომარეობაში. და ჩვენ ქართული ოცნების მოსვლიდან 3 წლის განმავლობაში გვექნება 8 კილომეტრიანი გზა გაკეთებული ამ სოფელში, რაც გაუადვილებს იქ მაცხოვრებელ ყველა ადამიანს ტყიბულთან კომუნიკაციას და საქმიან ურთიერთობებს. სარწმუნოება ადამიანური ბუნების უდიდესი ზნეობრივი ძალა და სიმტკიცეა. მზის მსგავსია და ცოცხალია მარადის. იგი სიყვარულია, მოწიწებაა, თავმდაბლობაა და კეთილშობილება. მოვალეობაა ჩვენი ფასეულობისა და დედა ეკლესიის წინაშე. რუის ურბნისის უძველესი ძეგლის წერის დიდის ჯულის კანონის თანახმად, მოვალენი ვართ სიცოცხლის ფასად დავიცვათ ჭეშმარიტება და ჩვენი სარწმუნოება. არა გეცრუვნეთ შენ სიწმინდით მშობელო ჩვენო კათოლიკე ეკლესიაო, არცა განგცეთ შენ სიქადულო ჩვენო მართლმადიდებლობაო, რომელისა არცა განმცემელ ვართ, ვინაიდგან შემეცნებასა შენ სახირს ქმნელ ვართ, წმეარს ჭეშმარიტება. შუა საუკუნეების საქართველოს ქართული ხუროთმოძღვრული ანსამბლი, სულიერების სავანე გელათის მონასტერი, ოკრების მიწაზე მდინარე წყალწითელას ხეობაში 1106 წელს დიდი მეფის დავით აღმაშენებლის თაოსნობით დაარსებულა. მეფე გვირგვინოსანი ფიზიკურ შრომასაც ართაკილობდა მშენებლობის პროცესში და ლეგენდის თანახმად ორი უზარმაზარი ქვა მდინარის ხეობიდან ტაძრამდე მარტოს ამოუზიდავს კიდეც. მემატიანე წერს, თუ როგორ ააყვავა და დაამშვენა ეს 60 დარი ადგილი და აღმოსავლეთის მეორე იერუსალიმში, თუ როგორ მოუყარეს თავი საქართველოსა და უცხოეთში მყოფ ქართველ საზოგადო მოღვაწეებს, მეცნიერებს, მოაზროვნეებს, რომელთა შორისაც აქ უმოღვაწიათ დიდ ფილოსოფოს იოანე პეტრიც, არსენ იყალთოას, პეტრე გელათელსა და სხვებს. გელათის აკადემია იქცა არა მარტო საეკლესიო ცხოვრების, არამედ განათლებისა და ფილოსოფიური აზროვნების უმაღლეს ცენტრად. და რაოდენ სამწუხაროა, როცა დღეს მონასტრის სასულიერო პირები, მოძღვრები გულის ტკივილით მოგვითხრობენ, თუ როგორ ნადგურდება სახურავიდან ჩასული წვიმის წყლით მეთორმეტე საუკუნის სიწმინდეები, ხატები და მსოფლიო მნიშვნელობის ფრესკები. საქართველოს პარლამენტის წევრი, ტრიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე გელათის საკათედრო ტაძარში აღდგენითი სამუშაოების მიმდინარეობით დაინტერესდა. ტაძრის წინამძღვარმა მამა იოსებმა პატიოსანი და ცხოვეს ყოფილი ჯვრის თაყვანსაცემად სადიდებელი პარაკლისი აღავლინა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში და იქადაგა სამყაროს მფარველის ჯვრის მნიშვნელობასა და მადლმოსილებაზე. მან ზეთისხების საიდუმლოც აღასრულა, დალოც და აკურთხა ერი და ბერი სარწმუნოებაში გასაძლიერებლად. ვევადრო თუ ყავს ამისთვის ხოროს, რომ ზეციური სასწაული არ დავკარგოთ, მაგრამ ვინც კი უფალ შევდგა ყველას დაწებული თავიდან, ვინცა ვართ ეხლა და ვინც კიდევ შემოუდგება უფალს, ყველას უყურებდა და ეს უფლის ვეებერდება მიაში და ეს უფლის შეძლება ჩვენი სამოთხეში შესვით დაგვირგვინებულ იყოს დიდი სინამდვილით, დიდი შრომით, დიდი ღვაწლით. პირველად ეძიეთ სასუფრივი, დანარჩენი ყოველივე შეგეძინებაში და სანამ ვართ ამ ქვეყანაზე, ჟამია მოღვაწეობის და ჟამია ასპარეზის და მეცადოთ მოცემული ტალანტი არ დაფრათ და ვაკეთოთ რაც შეიძლება მეტი და მეტი, რათა გავიხაროთ ცეცხლში ყოფნით წარმოდგენის შანსი. მაჟორიტარმა დეპუტატმა გელათის სამონასტრო კომპლექსის რესტავრაცია რეკონსტრუქციაზე მომუშავე კომპანიის წარმომადგენლებთან საუბრისას მიიღო პირობა, რომ აღდგენითი სამუშაოები მაქსიმალური სიფრთხილითა და მოწიწებით წარიმართება, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსა და მსოფლიო ბანკის თანადაფინანსებით მიმდინარეობს. შემატყობინ ეს, რომ აქ არის გარკვეული პრობლემები სარემონტო სამუშაოების გამო, წვიმის დროს ჩამოდიოდა წყალი, რითაც შეიძლებოდა დაზიანებულიყო ფრესკები. ამიტომ მე წინა დღეებში მქონდა ინტენსიური კონსულტაციები კულტურის სამინისტროსთან, ნამდვილად ვიგრძენი, რომ კულტურის სამინისტროს ყავს ხელმძღვანელობა, იმიტომ რომ თითქმის ყველა ის პირი, რომელსაც ეს საკითხი ეხებოდა, დამეკავშირდა ოპერატიულად და დღეს
ეს ჩამოვედით იმისათვის, რომ მოძღვრებთან ერთად გავეცნოთ აქ არსებულ სიტუაციას. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საქმე კეთდება მსოფლიო ბანკისა და ამერიკის საელჩოს დაფინანსებით, რისთვისაც მინდა, რომ ამერიკის საელჩოს ბატონ რიჩარდ ნორლანდს და ასევე ამერიკელ ხალხს გადაუხადა უდიდესი მადლობა. ჩვენ 2016 წლისათვის გვექნება გელათის ტაძარი დაახლოებით იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც იყო დავითის დროს, და ასეთი დიდი საგანძური ქართველებს სხვაგან არ გააჩნია და ჩვენ ალბათ ძალიან დიდი მოწწებით უნდა ვიყოთ განწყობილი იმის გამო, რომ ასე წმინდა ადგილზე ვცხოვრობთ და გვაქვს შეხების საშუალება. სარესტავრაციო, სარეკონსტრუქციო სამუშაოები გაწერილი ვადის მიხედვით 2016 წელს უნდა დასრულდეს. მართლმადიდებლობის საფუძველი ჩვენი სარწმუნოების ორი დოგმატის სიწმინდით აღიარება: ყოვლადწმინდა სამებისა და უფალი იესო ქრისტეს ორბუნებოვნებისა, კაცობრივისა და ღვთაებრივისა. უდიდესი ბედნიერებაა იყო ბრძენი, უდიდესი სიბრძნეა იყო კეთილი, ქველმოქმედი, სხვისი გასაჭირის გამზიარებელი. ორპირის წმინდა მეფის, თამარისა და მენელსაცხებლე დედათა სახელობის ეკლესიის წინამძღვარმა, მამა ფილიპე კოპეჭიშვილმა, ჩვენს გადამღებ ჯგუფთან საუბრისას, ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე სიკეთით, გულისხმიერებით დაჯილდოებულ პიროვნებად მოიხსენია. სამადლობელი სიტყვები არ დაიშურა, დალოცა და აკურთხა მისი საქმიანობა და მადლის განმრავლება უსურვა მას. რეჟისორის გიორგი ოვაშვილის ფსიქოლოგიური დრამის, კინემატოგრაფიული მხატვრული ფილმის სიმინდის კუნძულის პრემიერას, რომელიც მუნიციპალიტეტის თეატრში შედგა, ჰუმანურობისა და დიდი ქველმოქმედების დატვირთვა ახლდა. კინოჩვენება საქართველოს პარლამენტის წევრის, ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაფიძის ინიციატივით შედგა. საქველმოქმედო აქცია 24 წლის მიშიკო ბახუტაშვილისა და ირმა ტოფაძის ჩამთვალობის პრობლემების მოსაგვარებლად გაიმართა და მუნიციპალიტეტის თანამდებობის პირთა და ყველა საჯარო მოხელის ერთწლოვანი ხარდაჭერით სახელფასო ფონდიდან მათთვის საჭირო საოპერაციო თანხაც შეგროვდა. პრემიერ-მინისტრის მოწოდება, რომ შექმნილიყო სოლიდარობის ფონდი, ძალიან მნიშვნელოვანია და ტყიბულის ყველა საჯარო მოხელე თავს მოვალეთ რაცხს, რომ აი ამ კეთილშობილურ საქმეში მიიღოს მონაწილეობა. მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი ადგილობრივი პრობლემები, ჩვენ გვყავს ჩვენი ადგილობრივი ადამიანები, რომელთაც აქვს საკუთარი სადგივარი. და ძალიან კარგია, რომ ორი ინიციატივა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისა და იმ ადამიანებისა, რომელთაც ტყიბულის ტერიტორიაზე გადაიღეს არაჩვეულებრივი ფილმი, საინტერესო ფილმი ქართულ-აფხაზურ კონფლიქტზე, შეერწყა ერთმანეთს. მე მართალია გაჭირებული და აგიმივართ, მაგრამ გვაქვს დიდი ძალა, როდესაც გადავწყვიტოთ საერთო პრობლემების აღმოფხვას. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელმაც მიიღო ამ საქმეში მონაწილეობა. თეატრის კედლებზე, რომელიც კი დაბაში დაჯდებით, პირველ რიგში წაიკითხავთ, რომ ბოროცეს ცვლია კეთილმა. მე დავამატებდი ამას, რომ ჩვენი ხალხს ერთად გვაქვს ძალიან დიდი ძალა და შეგვიძლია ნებისმიერი პრობლემის გადაწყვეტა. უღმესი მადლობა დღევანდელი დღისთვის. ფილმის პირველ ჩვენებას იმერეთის მხარის გუბერნატორი ზაზა მეფარიშვილი მაჟორიტარ დეპუტატთან და ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელობასთან ერთად დაესწრო. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ქალბატონ ელისოს კვეთშეთგომისთვის და თითოეულ იმ ტყიბულ ადამიანს, ვინც მოვიდა და თავისი წვლილი შეიტანა ამ ქველმოქმედებაში. მიზეზი იმისა, რომ ტყიბულში შეძგა პრემიერა, ჯერ ერთი არის ის, რომ მთლიანად მთელი ფილმი შეიქმნა ტყიბულის რაიონში. დაახლოებით 50-60 ადამიანმა მიიღო ამ რაიონიდან მონაწილეობა. ჩვენთვის ძალიან საპატიო მიზეზი იყო ის, რომ ეს იყო საქველმოქმედო ჩვენება. ჩვენთვის ეს არის ძალიან დიდი პატივი, რომ აი ამ მისით ვართ აქ. და რაღაცნაირად ეს ორი ძალიან კარგი მიზეზი, რომ გაერთიანდა ერთად, გაცილებით უფრო სასიამოვნო ჩვენთვის. მე და ქალბატონი ელისო დიდი ხანი ამ თემაზე საუბრობდით, რომ გაგვეკეთებინა მსგავსი ღონისძიება. რა თქმა უნდა, ინიციატივა მოდის ქალბატონი ელისოსგან, რასაც მაშინვე ხარი დაუჭირე და პირიქით ძალიან მიხარია, რომ ქალბატონმა ელისომ ჩათვალა, თქვათ, აი ამ სახით მომხდარიყო ეს ჩვენება. მიხარია, რომ ტყიბულელმა მაყურებელმა სწორად გაიგო ეს ფილმი, იმიტომ რომ ეს არის ფილმის სიკეთე.
ხელზე. ეს არის ფილმი იმაზე, თუ რა არის მთავარი ღირებულება. ძალიან ქრისტიანული ფილმია, ჩემი აზრით, იქედან გამომდინარე, რომ რეჟისორი მაყურებელს ეუბნება, რომ აფხაზმა მამაკაცმა შეძლო არა მატერიალურის გადარჩენა, ანუ სიმინდის და სახლის, რომელიც მან ააშენა, არამედ ორი სიცოცხლის, თავისი შვილიშვილის და იმ ქართველი ბიჭის, რომელიც იყო დაჭრილი. მიხარია ის, რომ ჩვენ ყავს პუბლიკა, რომელმაც სწორად გაიგო ბევრი პოლიტიკოსისგან განსხვავებით და საზოგადო მოღვაწისგან განსხვავებით, თუ რატომ არის ეს ფილმი წარდგენილი ოსკარზე. და ასევე მინდა ყველა აქ დამსწრეს მადლობა გადაუხადო იმ ქველმოქმედებისათვის, რომელიც მათ გამოიჩინეს ბიშიკო ბახუტაშვილისა და ირმა ტოფაძის მიმართ. ეს არის ძალიან კარგი ინიციატივა, ღონისძიება, ქველმოქმედება, რომელიც ჩაიდინა მთელმა ქალაქმა. ჩვენ ერთად შეგვიძლია სიცოცხლეების გადარჩენა, ყველას ერთად. ტყიბულის ნომერი პირველი საბავშვო ბაგაბაღი, დამსახურებული პედაგოგის, ყველასათვის საყვარელი ამაგდარი ქალბატონის ელენე ლიშკაშელის სახელს ატარებს. იგი ჩვენს ქალაქში 1954 წლიდან არსებობს. 2014 წლის აგვისტოს თვეში მას საიუბილეო თარიღი 60 წელი შეუსრულდა. ბავშვთა აღზრდის ამ ისტორიულ კერას დღესდღეობით 120 აღსასდელი ჰყავს. პედაგოგები, აღმზრდელები და ადმინისტრაციის ხელმძღვანელობა გამოცდილებას, ენერგიას არ იშურებენ პატარების სრულფასოვანი ჩამოყალიბებისათვის. ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაბიცის ინიციატივითა და პირადი დანაზოგით შეძლო კოლექტივმა სარემონტო სარეკონსტრუქციო სამუშაოები ჩაეტარებინათ პატარა აღსასდელების საძინებელ და სათამაშო ოთახებში და ლამაზი გარემო შეექმნათ მათთვის. გამოჩენილი გულისხმიერებისათვის საბავშვო ბაღის ადმინისტრაციის წარმომადგენლები, პედაგოგები და მშობლები სამადლობელ სიტყვებს არ იშურებენ დეპუტატის მისამართით. წელს 5 აგვისტოს გახდა 60 წლის. ამასთან დაკავშირებით ქალბატონმა ელისომ ძალიან დიდი სურპრიზი გაგვიკეთა ჩვენ ბაღს. წელს გაიხსნა ჩემს ბაღში მეოთხე ჯგუფი, დაგვაფინანსა 1000 ლარით, რომელიც საკუთარი სახსრებიდან გამოყო და გვაჩუქა საბავშვო ბაღს, აი ამ ჯგუფს, 60-წლიანთა ჯგუფს აჩუქა 300 ლარი, სათამაშოები შევიძინეთ აი ამ თანხით და რა ვიცი, ჩვენ ბავშვები გავახარეთ ჯგუფში, გაკეთდა კოსმეტიკური რემონტი. 15 სექტემბერს ბავშვები როცა მოვიდნენ ბაღში, დახვდათ ძალიან კარგი გარემო და რა თქმა უნდა ეს ბავშვებისაც კარგი იყო და მშობლებიც აღფრთოვანებული და ძალიან დიდი მადლობლები არიან ქალბატონი ელისოს. ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ქალბატონი ელისო ჩაფიძე შეხვდა ბაგაბაღის ხელმძღვანელებს. აქ წამოიჭრა უამრავი პრობლემა, რაც განპირობებულია როგორც შიდა და გარე ინფრასტრუქტურით, ბაგაბაღების ასევე ბავშვთა კონტინგენტი გაიზარდა, საჭირო გახდა ჯგუფების დამატება. დადგეს საკითხი ესე, რომ და გამოყოფილიყო თანხამასთან დაკავშირებით და ქალბატონი ელისოს ძალისხმევით, ნამდვილად მისი მხარდაჭერით მოხდა ის, რომ საკრებულოს ხდომაზე დადგეს საკითხი, ბაგაბაღების ბიუჯეტი გაზრდილიყო 14000 ლარით. ეს 14000 ლარი მთლიანად მოხმარდა ამ სამი საბავშვო ბაღში სარემონტო სამუშაოების ჩატარებას. ცალკე მინდა აღნიშნო და ნამდვილად აღნიშნვის ღირსია ის ფაქტი, რომ ქალბატონმა ელისომ ნამდვილად გაითავისა, გულთან მიიტანა ყველა ის პრობლემა, როცა დაათვალიერა ბაღები და გამოთქვა მან ძალიან დიდი სურვილი, მხარდაჭერა იმისა, რომ დეპუტატის ბიუროს ბიუჯეტიდან გამოყოფილიყო 1000 ლარის ოდენობის თანხა პირველ ბაღში, რომელიც ქალბატონი ელენე ლიშკაშელის სახელს ატარებს და ძალიან დიდი ტრადიციების მატარებელია საერთოდ ქალაქში. ერთი ჯგუფი გაკეთებულიყო, ანუ სარემონტო სამუშაოები შესრულებულიყო და მასალები შეძენილიყო ამ გამოყოფილი თანხით. ბაგაბაღის ყველა თანამშრომელი ქალბატონი ელისოს აი ამ გვერდით დგომას შეხვდნენ დიდი, აი მოტივაცია გაჩნდა მათში ძალიან დიდი, გაჩნდა სურვილი კიდევ უფრო მეტად და ლამაზად ეკეთებიათ ეს თავიანთი უფლება, რაც
ავალიად ბავშვების წინაშე ჩვენ აქ დავინახეთ ის რომ სწოლი და გულით იყო მონდომებული ქალბატონი ელისო ამისთვის და ჩვენს კიდე დიდ სტიმულს გვაძლევს ჩვენი მარტო სიტყვერი მადლობა არაფერს ნიშნავს სიტყვერი მადლობის გარდა ჩვენ საქმეს კიდე უფრო მეტად კიდე უფრო ლამაზად გავაგრძელებთ გავაძლიერებთ იმისთვის რომ აი სკოლამდელი ასაკის მთავარი ამოცანა რაც არის რომ სკოლას მივაწოდოთ მომზადებული კადრი სკოლას მივაწოდოთ აი წარმატებული ადამიანები აღზრდილი საბავშვო ბაღში რომლებიც მზად იქნებიან შემდგომი სწავლისათვის და რა თქმა უნდა წარმატებული ადამიანი განათლებული ადამიანი წარმატებულ საზოგადოებას შექმნის ტრიბულის მუნიციპალიტეტში უამრავი სოციალური ხასიათის პრობლემა არსებობს, რომელიც არსებულ უმუშევრობასა და ეკონომიურ სიტუხჭირეს უკავშირდება. ჯანმრთელობისა და სხვადასხვა სახის პრობლემებით შეწუხებული მოსახლეობა უმეტეს შემთხვევაში მაჟორიტარ დეპუტატს მიმართავს ხოლმე და ელისო ჩაფიძეც თითეული მათგანის პრობლემატიკის სადარაჯოზე დგას და შესაბამისად ცდილობს შეუმსუბუქოს მათ ყოფითი პრობლემები. სოფოცუცხვაჩი მცხოვრები ხუთშვილიანი სიტუხჭირეში მცხოვრები არაბიძეების ოჯახის გასაჭირი მან გულთან მიიტანა და სპონსორთან ერთად კეთილმოწყობილი სახლიც შეუძინა. ოჩა ჩემმა გამგებელმა იბძოლა ამის გულზე შეაძოხა დეპუტატმა მირიანი შეაძოხა და სახლიც მიგიდეთ რა დიდი სიამოვნება რომ გადავალ ახალ სახლში იქნები ვიცხოვრებ სიცივეც მაინც არ იქნება აი კომფორტული ამ სახლს 1000 ლარჯობი რო იყო ნორმალურად ჩემი შვილებით და ნორმალურად ისწავლონ, გააკეთონ, რა ვიცი, ადგილიც არ იყო, რომ ბოშები ხან ჩხუბობდე, ხან რაღაცა მონადავდე, ხან ის ასე და ადგილიც არ იყო, ოთახებიცაა, ბოშებისთვის ყველაფერი და ნორმალურად იცხოვრება. სოჩხეთში მცხოვრები აფხაზეთიდან ტოლიული ფიროზე ლაბჟანიაშვილთან ერთად დანგრეული შენობის სარდაფში აფარებდა თავს წლების მანძილზე. მის ასეთ ყოფას ელისო ჩაფიძე ჯერ კიდევ საპარლამენტო არჩევნების კამპანიის დროს შემთხვევით წააწყდა და მან პირობა მისცა გამარჯვების შემთხვევაში დახმარებას გაუწევდა და ეს სიტყვა საქმით აღასრულა კიდეც. ჩვენ ვართ ჯამჯერიდან გადმოსული ტოლვილი 18 წელიწადია ვცხოვრობდი სოჩხე ტყიბულის რაიონში სოჩხეთში ძალიან გაჭირვებული მდგომარეობაში ვიყავი არ მქონდა თავშესაფარი ვიყავი დანგრეულ შენობაში ყურადღებაზე არავინ არ მაქცევდა სანამდე მთავრობა არ შეიცვალა და არ მოვიდა ოცნება სადაც ჯერ კიდე არ იყო ელის ქალბატონი ელისო დეპუტატი როდესაც შეგვპირდა რომ მოგხედავთ და მოგეხმარებით რაღაც კი გახდა დეპუტატად მის შემდეგ შეგვიძინეს ეს სახლი თავისი ეზოთი თავისი ხეხილითი და რა ვიცი ახლა ვცხოვრობ ძალიან ბედნიერები ვარ და კარგად ავართ დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩვენი გასაჭირი გულთან მიიტანა და გვერდში ამოგვიდგა. რაოდენ სასიხარულოა, როცა ადამიანები მადლიერებას გამოხატავენ ყველაზე შეუფასებელი და ფასდაუდებელი სიცოცხლის გადარჩენისათვის. მოსდარვა თებერვალს შევიქენი ძალიან ცუდად. წავედით ქუთაისში ნანა ძიძიგურთან, წმინდა ნიკოლოზის სახელობის საავადმყოფოში მუშაობს. და იმან დამიდგინა ხორის გრიპი. ელისოს დახმარებით გადამიყვანეს თბილისში. ქალბატონი ელისო რო არ დამხმარებოდა, მე ცოცხალი ვერ ვიქნები დღეს. რომ მიიტანა გულთან ეს სატკივარი, ამას ვაფასებ ძალიან. არ არსებობს დილა რომ გათენდეს და ქალბატონი ელისო რომ არ დავლოც. 6 თვის ფაქტი მე შეხვდა ხორის გრიპი H1N1, მიმიყვანეს ქუთაისში უმძიმეს მდგომარეობაში ვიყავი. იმდენად ძიმე ვიყავი რომ უკვე ფეხზე დგომაც არ შემეძლო და ქუთაისში ბოდიში მაგრამ არანაირი ყურადღება არ მოუქცევიათ ჩემთვის ბოლოს რომ მიდგა საქმე რომ წავიყვანთ თბილისში ჩემმა მეუღლემ ჩემმა მშობლებმა არ ქნეს ეს ექიმებმა არ ატრანდნენ ჩემ თავს სანამ ჩემმა მეუღლემ არ ერთხოვა დახმარებისათვის ქალბატონ ელისოს ჩვენს დეპუტატს ჩვენმა დეპუტატმა დიდი ყურადღება გამოიჩინა იმ წუთში გადარეკა მინისტრთან ჯანმრთელობის მინისტრთან მინისტრმაც მიიღო ჩემი ასეთი ამამტყობობა გულთან მიიტანა და იმ წუთში დაუშვა კატასტროფის ბრიგადაც ყველაფერი გადამიყვანეს თბილისში ხო და იქ 21 დღის განმავლობაში ვიყავი სუნთქვით აპარატზე შეერთებული 21 დღის შემდეგ მოვედი გოს შვილის გავაჩინე არის ჯანმრთელი და მეც დიდ მადლობას ვუხდი ქალბატონ ელისოს რომ ამხელა დიდი წვლილი შეიტანა ჩემ გადარჩენაში თურქეთში ვიყავი და ინფარქტი გადავიტანე იქ ლუჩამედი აქ საქართველოში ვიბართე ლის ჩაბიც და მეხვარი
გავიკეთე სტენდირება გავიკეთე. პირველი დახმარება იყო 800 ლარის და შემდეგ იყო მეორე დახმარება 2000 ლარი. ესე 2800 ლარის დახმარება გამიწია. მადლობელი ვარ ჩვენ დეპუტატის ელისო ჩაბეთის დღესდღეობით ჩამთლათავარ და გარგათავარ. და ყველაფერი დიდი მადლობას მოვხდი მას. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ელისო ჩაბეთის, იმიტომ რომ მისი წყალობით დღეს ცოცხალი მყავ ჩემი შვილი. როისა დამხმარებოდა ჩვენ არ ქონდა იმდენი საშუალება რომ ამისთვის ოპერაცია გაგვეკეთებია. და მის დღესდღეობით მიკემყავს ცოცხალი ეგ მისი დახმარებით და მისი წყალობით. 2013 წლის 29 ივლისს გზავრობისთვის დამიმართე გულის კარდიოლოგიური შეტევა. მოხდი ტყიბულის ადგილობრივ საავადმყოფოში, ქიმი იყო მარინა ფორჩხიძე. მან გამიწია პირველი დახმარება, მე შოკით შევედი და უკვე გონება დაკარგული მქონდა. გამოიძახა რეანიმობილი და მოხდი დიაგნოსტიკაში, ქუთაისის დიაგნოსტიკაში. იქ სასწრაფოდ მოხდა გაკეთება სტენდირების, ერთი სტენდი ჩამიდგეს. და შემდეგ საჭირო გახდა რა თქმა უნდა თანხები. ნაწილობრივ ჩვენ სასწრაფოდ გადავიხადეთ რაც იყო პირველი დახმარების თანხა. სხვა რაც კი შეიძლებოდა შეღავათებში გაწელილიყო ვადები, მოგცეს ამის საშუალება და შევაწუხე ქალბატონი ელისო. მართლაც მომისმინა, რა ვიცი. გვერდით დამიდგა იმის დახმარებით, ისევ ადგილობრივი ხელისუფლებაც ჩაერია და გადმომერიცხა 700 ლარი. ისუდაც დიდი მადლობა. ქალბატონ ელისოს განსაკუთრებით, ღვთისწყალობით, კარგი ხალხის დახმარებით, რა ვიცი, შედეგი სახეზეა და კარგად. მაჟორიტარმა დებოდადმა გაგვიწია დახმარება ქალბატონმა ელისო, რომელსაც არ უგითხია ჩემი წარმოშობა, საიდან ვიღავი. იცოდა რომ ცხოვრობდი ტყიბულში ჭავჭავაძის ქუჩაზე. ტელეფონით დაუკვირდა. და აი ამასთანავე მეც არ ვცი რომ შევხედრილიყავი რომ დედამისი არის ჩემი თანაგლასელი. ჩემი მეგობრობა არც დედამისმა იცის, ელისო დაინტერესა, ნუ დაგვეხმარა ჯანმრთელობის სამინისტროში, ვიშვა მდგომლა, ვიღაცას ალბათ თხოვა და კონოროგრაფიის თანხა ნაწილობრივ 500 ლარი დაგვიფინანსეს. 60%. და ეს ჩემთვის ძალიან დიდი შეღავათი იყო. ძალიან დიდი. უხდი მადლობას ელისო ჩაბიძეს გულისხმიერებისთვის, ჩვენი დახმარებისთვის და მე მწამს და ვიცი რომ ბევრს დაეხმარა ჩემი თანას, ბევრს ტელეფონებით აკეთებდა ხალხის საქმეს და არ ვიცი ახლა თუ ვინ მეყავს უკვაყოფს რომ მე არ ამგონია. 2012 წლის 26 ნოემბერს მოსკოვში, ქალაქ მოსკოვში გადმოვარდი მეხუთე სართულიდან და მის შემდეგ 21 დღე იქ კომაში ვიყავი. შემდეგ აქ ჩამოვედი, დავჭირდა ძალიან ბევრი ოპერაციები. ამ ოპერაციებიდან რამოდენიმე დამებიდან მომეხმარა ქალბატონი ელისო ჩაბიძე და მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ ქალბატონი ელისოს და დაჭირდა ძალიან ბევრი ოპერაციები, ჯერ ბარძაღი, ერთად არ გააკეთე ეს ოპერაციები არ შეიძლებაო. ძალიან მოგეხმარა ელისო. ხახაროს მერტ ერთი რამე რომ ვიედით და ესე იგი უარი არ უთქვი. ახლა 80% დაგვინას და ის თლიანად ბარძაღის ოპერაცია და ახლა წვივიდან ის რო გაკეთდა, მუხში იოგა გადაუბეს, გაწყვეტილი ჰქონია იოგა. ეს 80% და 20% გადაიხადეთ ახლა. იყო მოსული აქ და აბა რა გიჭით რა იქ და ნუ ჩემი გაჭირდება აუხსენი, უთხარი ყველაფერი რომ 100 არის თქო და ყველანაირად იბძოლა იმქან მახ რა შეეძლო. ცეჰებაძეზე კურნალობაზე დაიმასნა, რა ქვია, მითხრა რომ დაიწყეო. და ყველანაირად გვეჩი დაგიდგებიო. მეთქი თუ ერთიც ჩამივარდა მეთქი, ხო? მე აზრი აღარ ექნება თქვა და არ არისო პრობლემა, მე იმას ვზამ და მართლაც ეგრე მოხდა. მე გავიდა ის დავიწყე მკურნალობა და იგი უკვე რომ დამჭირდა გარკვეული თანხა კიდე გადმომირიცხა. იმ წუთავეს გადმომირიცხა 2000 ლარი თანაც თავის ჯიბის ფული და მე სიმადლობელი ვარ ქალბატონი ელისოსი და ყველა იმ ხალხის ვინც გვეჩი დამიდგა და მიდგია დღესაც კიდევაც. ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაბიძემ ხვიჩა მაღლაფრიძის ცე ჰეპატიტის განკურნებაში დიდი წვლილი შეიტანა. მას თირკმლის უკმარისობა აქვს და ეს საჭიროება ამ ორგანოს გადანერგვა.
დედა მზადარის შვილის სიცოცხლის შესანარჩუნებლად მისი დონორი გახდეს. სამედიცინო კვლევისათვის კი საჭიროა 6000 ლარი, რომელიც ოჯახს არ გააჩნია. მუხურა იმერეთის მხარის ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელია. იგი რაჭის ქედის სამხრეთ კალთაზე, ზღვის დონიდან 640 მეტრზე, ტყიბულიდან 9 კილომეტრის მოშორებით მდებარეობს. მის არსებობას ისტორიულ წყაროებში მე-11 საუკუნიდან ვხვდებით. ცამდეაზიდული მთების შემდეგ 160 კვადრატულ კილომეტრზე ბუნების საოცრად ლამაზი ლაბირინთი იშლება. ადგილობრივი მცხოვრებლები მუხურას სამ ძირითად უბნად ჰყოფენ. საკვირაოს ნოხტასა და ტელმანის სილამაზეს სრულ გაოცებაში მოჰყავს მნახველი. 730 კომლიან სოფელში ძირითადად მიწათმოქმედებას, მესაქონლეობასა და მეფუტკრეობას მისდევენ. უფლის მოშიშებასა და ღვთის დიდებას ღრმად გაუდგავს ფესვები მუხურელი კაცის გულში. ამას ისიც მოწმობს, რომ აქ 7 მოქმედი ეკლესია მონასტერი არსებობდა და უფლის სადიდებელი წირვა ლოცვა სრულდებოდა. ამჟამად წმინდა გიორგის სახელობის მამათა მონასტერში, რომელიც გერმანიაში მცხოვრებმა მუხურელმა ქართველთა სათვისტომოს თავმჯდომარემ აწ განსვენებულმა ქრისტეფორე კირკიტაძემ საკუთარი შემოწირულობით ააშენა, მამა დავითი აღავლენს მსახურებას. რთული რელიეფისა გამო მუხურა მკაცრი ზამთრის პერიოდში ხშირად 5-6 თვით მოწყვეტილი იყო რაიონულ ცენტრში და უამრავი პრობლემა იყრიდა თავს. ერთ-ერთი მთავარი სატკივარი მუხურლებისათვის ტყიბულიდან დამაკავშირებელი გზის უქონლობა იყო. 14 კილომეტრიანი მაგისტრალის მშენებლობა 2014 წელს დაიწყო და 2015-ში უნდა დაასრულდეს კიდეც. ბეტონის გზის მშენებლობას, რომელსაც შეპესე ტობე ახორციელებს, მოსახლეობა მაჟორიტარი დეპუტატის მათი თანასოფლელის ელისო ჩაფიძის ძალისხმებას უკავშირებს და მას უმადლიან კიდეც. ეს მემორიალიც წელს გავაკეთეთ, სადღაც 2000 ლარამდე დაჯდა ეს ყველაფერი. ამასთან ერთად სხვა პროგრამებიც ჰქონდა სოფელში. 36-15000 ლარი იყო გადმორიცხული სოფლის პროგრამით. გადავანაწილეთ მოსახლეობას, დავეხმარეთ, წლის პრობლემები მოუგვარეთ, ეს მილები ვიღებთ. 10000 ლარი გაიხარჯა ამ მილების შეძენისთვის. სადღაც 13000 ლარი გაიხარჯა ეს შიდა უბნის გზები რო დავხრეშეთ და ისეთი დანგრეული აღარ არის, მაგრამ შეუძლია მოსახლეობა მიმოძრაოს თავისუფლად და ნორმალურად. თვითმცლელი მანქანა შევიძინეთ ერთი 7000 ლარის ფარგლებშიც და გვიძა. ერთი მემორიალი გავაკეთეთ, ასეთი აფხაზეთის ომში დაღუპული ბიჭი არის ჯაბა ქურციკიძე, იმის სახელობის საგვირაო უბანში ის გადავხურეთ და პატარა წყარო არის იქ და ისიც შევალამაზეთ, რომ ხალში მოხდეს მაინც მოსახლეობას და ძალიან გვაღოფილია ეს დიდი უბანი არის, სადღაც 200-220 კომბლი ცხოვრობს იმ უბანში და ძალიან გვაღოფილია და გახარებული არიან. ვთქვით, გვაქვს ახლა რაღაც დარჩენილი კიდევ სადღაც 3500 ლარამდე. 1000 ლარი გვინდა, ამბულატორია გვაქვს, ძალიან ძიმე მდგომარეობაში სახურავი შეუცვალოთ. შუქი არ არის, ეს ენი შევიყვანოთ. 2500 ლარი გრჩება კიდევ ნაშთად და გვინდა მუხურა მუჯირეთის დამაკავშირებელი გზა შევაერთოთ და დავხრეშოთ. ის აქ ზამთარში დიდი თოვლი იცის და ამ ბეტონის გზაზე იმდენად ვერ ვისარგებლებთ. აი იყო ხოლმე ესეთი ზამთარი და დითოვლიანობა, რომ სადღაც 2-3 თვე იყო დაკეტილი გზა. ზაფხულში კი ყველაფერი კარგად არის, ახლა ქალბატონი ელისოს წყალობით ბეტონის გზა დაგვიგვეს 2 წელი მიმდინარეობს და გაისათ არის პროგრამა, რომ ჩამოვიდეს სოფლის ცენტრამდე. სადღაც 5 კილომეტრ ნახევარი 6 კილომეტრი გააკეთდა ხარისხიანად და ძალიან გვეხმარება და გვიდგა შენი დეპუტატი გვერდში. გულისხმიერი არის ძალიან. სოფელი უყვარს, მაგრამ სანამ დეპუტატიც იქნებოდა, მანამდედაც არიდგა ჩრდილში და არეფარებოდა, არერიდებოდა არაფერს. უყვარდა თავის რაიონი, უყვარდა თავის სოფელი და ძალიან ბევრს იბრძოდა, რომ არ გაჩანაგებულიყო ტყეები, აი წაბლის გაჭრასთან იყო პროგრამები და ერთი ცალი წაბლი არ გაუტანიათ მაგის ინიციატივით ჩვენი სოფლიდან და ყველანაირად გვიდგას გვერდში. აქ სამი საჯარო სკოლაა. ტელმანის უბანში თანამედროვე სტანდარტებით აგებული სასწავლო კერა, როგორც გვითხრეს, სწორედ ელისო ჩაფიძის ინიციატივით აშენებულა. თუ როგორი მოსწავლე იყო ელისო, ამის შესახებ მისი პედაგოგი და სკოლის დირექტორი რომან ჩაფიძე გვიამბობს. ძალიან ძიმე პირობებში გვხდებოდა მუშაობა.
ისე რომ აუტანელი იყო იქ ხოფნა. Ну, მიმართეთ რამდენიმეჯერ განათლების და მეცნიერების სამინისტროს იმის შესახებ, რომ შეგვიძლია ხელმოწერები მშობლებმა, პედაგოგებმა, რომ აშენებულიყო სოფელში სკოლა, რადგანაც ჩვენი უბანი საკმაოდ მოსახლეობა მრავალრიცხოვანი არის, 200 მეტი კომუნი ცხოვრობს ამ უბანში. დავაგენით ეს საკითხი, დახმარება ვთხოვეთ ამ კუთხით ჩვენი სოფლის კვიც, ჩვენი სოფლის აღზრდის კალბატონ ელისო ჩაფიძეს, რომელიც მაშინ მუშაობდა თბილისში რეზონანსის რედაქციაში, რომ რაღაცა ფორმით დახმარებოდა ამ ეშოვნულა განათლების სამინისტროს წინაშე, რომ მაგ სკოლა აშენებულიყო. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი დამსახურება არის იმაში, რომ ეს სკოლა, ახალი სკოლა აშენდა აქ და დღეს ფუნქციონირებს. ელისოს ძალიან დიდი დამსახურება არის, მან გულთა მიიტანა ჩვენი თხოვნა. მაშინ იმ პერიოდში ჟურნალისტების შეხვედრები იყო ხოლმე, ხვდებოდნენ სხვადასხვა მინისტრებს და მათ შორის განათლების მინისტრს შეხვდა ბატონ რომაიას და მასთან საუბარში გამოიკვეთა ეს საკითხი, დასვა მან ძალიან მწვავედ საკითხი, რომ ამ უბანს არ ჰქონდა სკოლა, ასეთ მძიმე პირობები იყო და უნდა აშენებულიყო სკოლა. 2011 წელს დაიწყო ამ სკოლის მშენებლობა. იმავე წელს დამთავრდა სკოლის მშენებლობა. ამ სკოლის აღზრდილთა შორის მე განსაკუთრებით სწორედ ქალბატონი ელისონმა მახსოვდება, იმიტომ რომ აი ჩემი პირველი, ასე რომ ვთქვათ, მასწავლებლობის პერიოდში, როცა ახალი დაწყები მქონდა მუშაობა, სწორედ ეს გოგონა, ამ გოგონა მიიქცია ჩემი ყურადღება, იმიტომ იყო რაღაცნაირად გამორჩეულად მოწესრიგებული მოსწავლე სკოლაში. გამორჩეულდა სტილობით, თავაზიანობით, გამორჩეულდა იმით, რომ იყო უაღრესად ნიჭიერი. ნიჭიერი და მე მახსოვს, ისტორიის პედაგოგი ახლა ვარ, მისი მიერ მოყოლილი გაკვეთილი ახლაც ყურებში ჩამესმის, რომ ძალიან ისე დამაჯერებლად, სხარტად, ფაქტების ესეთი გადმოცემით და იმით ყვებოდა გაკვეთილს, რომ პირდაპირ გესიამუნებოდა. სოფლის სამედიცინო ამბულატორიას, რომელიც ცენტრში მდებარეობს, კვალიფიციური ექიმი და სამედიცინო პერსონალი ემსახურება. არსებობის მანძილზე ამ შენობას რთული კლიმატის გამო მოსაგვარებელი პრობლემები დაუგროვდა. სოფლის ექიმს მაჟორიტარი დეპუტატისა და ადგილობრივი ხელმძღვანელობის გულისხმიერების იმედი აქვს, რომელიც სამუშაო პირობების გაუმჯობესებაში დაეხმარება. ბევრი პრობლემა არსებობს ამ ამბულატორიაში, თვითონ მუხურაიცით მაღალმთიანი სოფელი არის. ზამთარში იკეტება ფაქტიურად, მოწყვეტილი არის ირგვლივ ყველაფერს და ექიმი და მისი მომსახურეობა და წამლების უზრუნველყოფა მოსახლეობის არის, ეს როგორც სიტყვა, სასიცოცხლო მნიშვნელობის ამ მოსახლეობისათვის. ყველა ინსტანციაში ვიყავი, ყველგან მიმართე როგორმე, ან რაღაცა გადახურვა მაინც გაეკეთებინა, დენიშე მოეყვანათ და წყალი, აი ეს სამი პრობლემა რომ მოეგვარებინათ, მეტი აი პირველ რიგში მეტი არც იყო აქ ასეთი რაღაცა საჭირო, მაგრამ ვერ მოხერხდა ვერანაირად. და მიმართეთ ახლა ქალბატონ ელისოსაც. ქალბატონ ელისო ძალიან აი გულისყურით მოეკიდა ამ საქმეს და გვიწყა, რომ ყველანაირად დაგვეხმარებოდა. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს გზა როკეთდება, მისასვლელი პრობლემაც უკვე ნაწილობრივ აღმოიფხრა. იმედით შევყურებთ მომავალს და იმედი არის ახალი მთავრობის ხელში მაინც გაკეთდება რაღაც. თანასოფლელთა დასახმარებლად ელისო ჩაფიძემ ყურადღება და თანადგომა გამოხატა და ენერგია არ დაიშურა მათი პრობლემების მოსაგვარებლად. წისქვილი იყო, 6 სვარეთიან წისქვილი მქონდა. რა იცი, კასტრულები იყო, თუ რა იყო, გაიწვა ყველაფერი, ცეცხლი გაჩნდა და ენერგიით, ეს ამყავდა ენერგია გამოყვანილი, ეს სახლი ბოშველი ესენი დაიძვა და გადმევიდა მე აგერ ახალ სახლს. ამოვარდი კაცი, ამოვარდი. ჩვენი დეპუტატი ძალიან დიდი მადლობელი ვარ, ელისო ჩაფიძისი, აგერ ბატონი გიასი უღმესი მადლობელი ვარ და რა ვიცი, ძალიან გვეჭი დაგვიდგენ და ყურადღებაც მოგვაქციეს. სახურავის იმით იყო პირველი დახმარება და რა ვიცი, თუ კიდე რაღაცას იმასნი, რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვიქნებით. 2000 ლარი
იყო თანხა. იმედიც გვაქვს ჩვენი დეპუტატის ქალბატონი ელისოსი, ჩვენი თავრობისი გასული წლების მანძილზე წარსულში იქით არ დამხმარებია ისე ვინმე რო როგორც ელისო დამეხმარა ჩვენი დეპუტატი. მაქვს იმედი რომ რაღაც ხელს გამომიწვდეს კიდევ და დამეხმარება დეპუტატი ელისო ჩაპიძე. რასაც დამეხმარა მადლობელი ვარ ძალიან. ფულადი დახმარება იყო 2000 ლარი. თუ კი რამე საშუალება იქნება და გამიწვდი ამ ხელს თავრობიდან კიდევ რომ ცემენტი და ბლოკი ვიყიდო და ბლოკის სახლი რომ გავაკეთო 2 ოთახი მაინც. ნაციონალების ძედან ბევრჯერ მაგრამ არც დროს, არც დროს დახმარება არ გაუწევიათ მათ. შემდეგ ახლა რომ მოვიდა ეს ჩვენი თავრობა დამეხმარა ამ სახლის იმაზე რომ არის კრამიტით დახურული ჩამოდის წყალი დამეხმარა ელისო ჩაფიძე და დიდ მადლობას ვუხდი რომ ასე ჩემი გასაჭირი გულთან მიიტანა და ეს დახმარება 700 ლარი გამომიყო ელისო რაც ამდე გააკეთა სიკეთე აწითებს სიკეთეს და თესავს თავის სოფელში და თავის ხალხისთვის მიწისძვრის შედეგად გაიხსნა სახლი და იყო და დაზიანებული საცხოვრებლად კი იყო და მოსაგანებელი, მაგრამ ძალიან დაზიანებული იყო. დავწერე გაცხადება მეგვართე ადგილობრივ ხელმძღვანელობას. ამაში ძალიან დიდი როლი ელისომაც, რა თქმა უნდა, ითამაშა და დამეხმარა 850 ლარით. ერთჯერადი დახმარება იყო, შევიძინე მეტი ცემენტი, აქვს რკინა საშენი, რომ გავამაგრო ეს სახლი. მაშინ და ძალიან გვაყოფილი ვარ. გერჩი უდგას ჩვენს უბას სოფელს და გვაყოფილია ყველა მე პირა და ჩემი ოჯახი და თქვის 90%. გასულ წელს ბავშვი გამიხდა ცუდად. სიმართლე გითხრა, გამიჭირდა ძალიან თბილისში გამიწერეს და რა საშუალება მქონდა ახლა ოპატრონო ქალს, რომ ყველაფერი რაღაც სახში მქონებოდა. მივაკითხე ელისოს, რომ დახმარება გაეწია ჩემთვის, მას უარი არ უთქვია. მერიას დაავალა, თუ რამე საშუალება იქნება, დაეხმარეთ ქალს. და მართლაც ბავშვი რო წავიყვანე თბილისში უკვე ერთი კვირის მერე დამიძახეს ტელეფონზე, რომ მობრძანდი და აიღო დახმარება და 200 ლარი დამეხმარა. ძალიან კმაყოფილი ვიყავ მე ამ დახმარებით, იმიტომ რომ ისიც არ მქონა იმ დროს სახლში, როცა ბავშვი მიყავდა თბილისში. იმედი გვაქვს ყოველთვის ელისოსი, რომ მას ვერტნობით და დიდი იმედი გვაქვს იმის, რომ ყოველთვის დაგვეხმარება, თუ რამე გაჭირვება არის სოფელში, ის ყოველთვის მზად არის გაუწიოს დახმარება ყველა გაჭირვებულს. მარტო მე კი არა, ყველას ეხმარება, ინვალიდებს, ვინც არის ახანდა ჩვენ ახლომახლოში, ვიცი რომ ბევრს ეხმარება. გადაგვირჩინა შვილიშვილი, ესე იგი სიცოცხლე შეანარჩუნა გეიგო, სოფლიომ, გერმანიამ გეიგო და ამერიკამ ყველა მისი ამბავი. რაც დახმარება გააკეთა იმან ფეხი ვინა გოუმარდოს უფამაღმერს, აი მასა გაასწრაფილიყოს. ელისო ჩაბიძეს გოუმარდოს უფამაღმერს და ჩვენი დახმარების გულის და ჩვენი შვილიშვილის სიცოცხლის აღორძინების გულის. ისო ჩქარი ელისო ჩაბიძემ სოფლისთვის მოგეხსენება წლების განმავლობაში მხურაში არ გაკეთებულა არც ერთი პროექტი, არაფერი, არც გზა, არანაირი ინფრასტრუქტურული პროექტი არ შესრულებული არასოდეს და სულ უკვე ურადღებით მიტოვებული. ახლა ჩვენ ვიყოფებით უბანში, სადაც ამ ხნის განმავლობაში არც ერთი მანქანა არ მოსულა ამ უბანში, გარდა დიდი თვითმცლელი მანქანებისა, ორხიდიანი მანქანებისა. ეს იყო ყველაფერი დაგეგმილი ელისო ჩაფიძის მიერ, ეს გზა თუნდაც დღეს რო არის დახრეშილი. ელისო ჩაფიძე მართლაც კი ყოველი გაჭირვებული ადამიანის გვერდით გომი ადამიანია, ბედნიერი კაცი ვარ იმით, რომ მომიწი ამ პერიოდში მუშაობა ამ სოფელში, რადგან ყოველი ადამიანის ნათქვამის სიტყვა მიტანილი ელისოსთან, ეს დახმარებას ნიშნავს და გვერდში უდგას ყველა გაჭირვებულ ადამიანს. ხანძრით დაზარალებულ ოჯახებთან დაკავშირებით ჩვენ ვიყავით შესაბამისად კადრებიც გადავიღეთ, ნახეთ რა მდგომარეობა იყო, უშუალოდ იყო ელისო ჩაფიძის ჩარევა იმ საქმეებთან დაკავშირებით, კი ვნახეთ რომ სახლები ხურება, ის ოჯახი ბედნიერია, შესაბამისად ვიყავით რამოდენიმე ოჯახებში და ბევრია ესეთი ოჯახები, არ გვეყოფა არც ერთი დღე და არც ხუთი დღე იმისთვის, რომ ყველა ოჯახი ჩამოიაროთ, გადავიღოთ და ელისო ჩაფიძის მადლიერება გამოხატოს ხალხმა. ღმერთმა გამომარჯოს. საქართველოს პარლამენტის წევრი სადაწყებულის მაჟორიტარი დეპუტატის კეთილშობილმა და სტუმართმოყვარე დედამ ქალბატონმა ციალა ბუიძემ ჩვეულის სიყვარულითა და სიხარულით გაგვიღო ოჯახის კარი და შინი მიგვიპატეჟა. იგი 18 წელი მუხურის მეორე საჯარო სკოლის დირექტორად მუშაობდა. ამჟამად იმავე სკოლის ფიზიკის მასწავლებელია. ლამაზად შვილის გამზრდელი დედა მიცნია ღმერთადო
ამბობს დიდი მკოსანი ვაჟა ფშაველა და მართლაც რომ ლამაზად პატიოსნად ადამიანურ ღირებულებებსა და ქართულ ტრადიციებზე აღზარდა ქალბატონმა ციალამ აწგარდაცვლილ მეუღლესთან ერთად სამი შვილი ირმა, ელისო და ამირან ჩაფიძეები. მეუღლე მაშინ გამოეცალა ხელიდან, როცა მის შვილებს მამის მზრუნველობა ყველაზე მეტად სჭირდებოდათ და მარტო მგმირულად გაართვა თავი არსებულ სირთულეებს. თავიდანვე იჩენდა რაღაც მიდრეკილებას სწავლისადმი. მე რადგან პედაგოგი ვიყავი, ძალიან ხშირად მიხდებოდა საღამოებით ღამით დაჯდომა და რვეულების გასწორება და ელისო ჯერ კიდევ 3 წლისაც არ იყო, დამიჯდებოდა მაგიდასთან და 2-3 საათი თავისთვის ხატავდა, ხმას არ გაიღებდა, იყო ისე თავისთვის არც ხელშემიშლი და არაფერი და სანამ არ დავამთავრებდი მუშაობას არც დაიძინებდა არაფერი. კითხვა ძალიან ადრე ისწავლა, 4 წლის იყო, პატარ-პატარა წიგნებს უკვე რომ კითხულობდა, მაგრამ პირველი სერიოზული ნაწარმოები, რომელიც სკოლაში შესვლამდე წაიკითხა, ეს იყო მებევია ილიკო და ილარიონი. სხვათაშორის ბიძია თომას ქოხიც სკოლაში შესვლამდე წაიკითხა და რა ვიცი, დღემდე მახსოვს ის განცდა, როგორ ტიროდა თომას საცოდაობით და მისი შვილების საცოდაობაზე, ძალიან ამაღელვებელი იყო ეს მისთვის. რა შეეხება სკოლის პერიოდს, 8-9 კლასი მუხურეს მეორე არასრულ საჯარო სკოლაში დაამთავრა. პირველი კლასიდან მე რა თქმა უნდა ხუთოსანი იყო, გამოირჩეოდა თავის თანატოლებისგან სიბეჯითით. რა შეეხება პროფესიის არჩევას, თავიდან გადაწყვეტილი ჰქონდა, რომ სამედიცინოზე ჩაებარებინა. მაგრამ ბოლო წლებში დაფიქრდა და თვითონ გადაწყვიტა, რომ მე ქვეყანაში იმდენი უსამართლობა, იმდენი რაღაც პროცესები ხდება, მე უფრო სხვა კუთხიდან შემიძლია საქმეს მივხედო და გადაწყვიტა ჟურნალისტობა. მანამდე, ვიდრე წავიდოდა უნივერსიტეტში ჩასაბარებლად, მანამ თანამშრომლობდა სხვადასხვა გაზეთებში, ჯერ კიდევ მე-5 კლასიდან ნორჩ-ლენინელში, პიონერში, პერიოდულად იბეჭდებოდა მის ნაშრომები, ასე ვთქვათ. შემდეგ ტყიბულის გაზეთში თანამშრომლობდა აზგანსვენებულ გივი გეწაძესა და ილია ბარბაკაძესთან. ასე ივედით უნივერსიტეტის, ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში გამოცდების ჩასაბარებლად. პირველი გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჰქონდა, სულ სხვა პროგრამით, სხვა სულისკვეთებით იყო მაშინ გამოცდაც და იმ პირველ გამოცდაზე დაიმსახურა 9-იანი. დანარჩენ ისტორიის გამოცდაზე 10-იანი, ბატონი ალექსანდრე კარტოზია იყო მაშინ განათლების მინისტრი და თანაც იგი კომისიის თავმჯდომარე უნივერსიტეტში და ისე გააკვირვა ამ ბავშვის გერმანულ ენის ცოდნამ, შეეკითხა თურმე ელისოს, თბილისის რომელი სკოლა დაამთავრეო. არ მეტყიბულში დავამთავრეო და კაცი გაგიჟდა, თუ პერიფერიებში ასეთ დონეზე ისწავლება უცხო ენაო. 29 ქულით ჩაირიცხა უნივერსიტეტში ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე, დაამთავრა წითელ დიპლომზე. გარდა ჟურნალისტიკისა მეორე სპეციალობაზე სწავლობდა გერმანისტიკის განხრით, ისიც დაამთავრა. მე რომ მოგვიანებით გოეთეს უნივერსიტეტიც და გერმანიაშიც გაიარა სტაჟირება. შემდეგ ცოტა უფრო მოგვიანებით იურიდიული ფაკულტეტიც, ისე ივანე ჯავახიშვილის, ისიც წითელ დიპლომზე დაამთავრა და რა ვიცი, ეს წითელი დიპლომების მთელი კოლექცია აქვს შემონახული. ნელია თუ ადვილია იყოთ პარლამენტარის დედა? უამრავი გაჭირებული, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია. ადვილი ნამდვილად არ არის, მიუთუმეტეს ელისოს ბუნებიდან გამომდინარე. ჯერ როცა ელისომ გადაწყვიტა პოლიტიკაში წასვლა, რა თქმა უნდა, ოჯახის ყველა წევრს შეგვეკითხა, კითხა აზრი და ძმას, რა თქმა უნდა, მეც. რა ვიცი, მე მაინც ფიქრობდი, რომ რაღაცა ცვლილება უნდა მომხდარიყო მის ცხოვრებაში და დაშლით ნამდვილად არ დაგვეშლია, თუმცა უთხარი კი, რომ
ძალიან ძნელ გზას ირჩევდა, მაგრამ ესე დავნიშნე, რომ მემედი მქონდა მისი მონდომების, მისი განათლების, მისი ერუდიციის და რა ვიცი, მე მგონი ასე თუ ისე ამართლებს და უამრავი გაჭირვებული ადამიანია ქვეყანაში, ზოგჯერ ხალხს. განსაკუთრებით ჩვენს რაიონში. განსაკუთრებით მართლაც ჩვენს რაიონში, ჩვენ შესაძლებლობის ფარგლებში მინდა ყველას დავეხმაროთ და რა ვიცი, რამდენად გამოგდეს ეს საზოგადოებამ შეაფასოს. წმენა ძალიან ეხმარება მას თავის ყოველდღიურ საქმიანობაში და პირად ცხოვრებაშიც. ნათქვამია, დედის მხურვალე ლოცვას უდიდესი ძალა აქვს და ღმერთამდე ატისო. უფალო, შენ დალოცე ყველა ხატის წინ მლოცველი დედა. უფალო, დედის ფასი ყველა შვილს ასწავლე და შენსკენ მომავალი გზა გაუკვალე. ყველა დედას შვილი ჯანმრთელი გაუზარდე. არც ერთი დედის თვალს ცრემლი არადინო, არც ერთ დედის გულს გული არადგინო. შვილს დედის იმედი არ გაუქრო. უფალო, დედის ლოცვა შვილს არ ააცდინო. შვილზე არც ერთ დედას ცრემლი არ ადინო. ელისო ჩაფიძე იმ იშვიათ ჟურნალისტთაგანია, რომელსაც ოქროს ფრთის ჯილდოს გადაცემის პატივი ერგო. მისი კოლეგა ია ანთაძე მას ასე ახასიათებს: ელისო ადამიანური და პროფესიული თვისებების იშვიათი შერწყმაა. თუ ერთხელ მაინც შეხვედრილ ხართ, მისი თბილი ღიმილითა და გულითადი ყურადღებით შეუძლებელია თავი არ დაგამახსოვროთ. როგორც იგი თავად ამბობს, რთული გზა ჰქონდა როგორც ჟურნალისტს. ბევრი ბრძოლა დასჭირდა სიმაღლეებისათვის, რომ მიეღწია, მაგრამ უსამართლობის წინაშე უკან არასოდეს დაუხევია. ჩინოვნიკთა მხილებისას ბევრჯერ იყო მისი სიცოცხლე საფრთხეში, მაგრამ ყოველთვის გამარჯვებული რჩებოდა. ლელა ოჩიაურის ამონარედიდან ვკითხულობთ: როდესაც ეს თვალება გოგონა გავიცანი და დავუმეგობრდი, მიყვებოდა, როგორ დადიოდა სასამართლოებში, მარტო, როგორ იბარებდნენ პროკურორები და მოსამართლეები კაბინეტებში და როგორ ცდილობდნენ მის დაშინებას. ელისო კი მეორე დღეს უფრო მეტად და თამამად ამხელდა უსამართლო სამართალდამცავებს. იგი მხოლოდ კარგი, წესიერი, ღირსეული ჟურნალისტი კი არაა, ასეთივე ადამიანი და პიროვნებაა. 2012 წელს ელისო ჩაფიძეს ტყიბულის მოსახლეობამ დეპუტატის მანდატი მიანიჭა. იგი საქართველოს პარლამენტის განათლების, კულტურისა და სპორტის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეა. ახალმა ხელისუფლებამ 2013 წლის 1 მარტიდან მაჟორიტარი დეპუტატის ძალისხმევით ტყიბულის შახტებში დამარცხებულ ადამიანებს რეგრესის პენსია აღუდგინა, რომელიც 2006 წელს სააკაშვილის ხელისუფლების მიერ იქნა გაუქმებული. ელისო ჩაფიძემ საქართველოს პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს, შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრს დავით სერგეენკოს, ფინანსთა მინისტრს ნოდარ ხადურს წერილობითი მიმართვა და თხოვნა გაუგზავნა იმ 62 მარჩენალ დაკარგული ქალბატონისათვის შემწეობის აღდგენის თაობაზე, რომელთაც მაღაროებში დაეღუპათ მეუღლეები, მშობლები და შვილები. სულ ახლახან მთავრობის კანცელარიიდან და შესაბამისი სამინისტროებიდან დეპუტატმა წერილი მიიღო, სადაც აღნიშნულია, რომ ეს საკითხი მთავრობის მიერ განხილული იქნება და დადებითად გადაწყდება 2015 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის დაგეგმვისას. ამ დოკუმენტურ ფილმში სოციალური და ჯანმრთელობის პრობლემების წინაშე მდგარი ადამიანები ღიად მადლიერებას გამოხატავენ მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაფიძის მისამართით, აღნიშნავენ მის გულისხმიერებას, ჰუმანურობას, კეთილშობილებას. თავად დეპუტატმა კი ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ არა პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის, ვიცე-პრემიერის კახი კალაძის, შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის დავით სერგეენკოსა და მთლიანად კი კოალიციის ქართული ოცნების თანადგომა, იგი ვერ შეძლებდა მარტოდ ამ ცალკეული პრობლემების მოგვარებას. ვესალმები ტყიბულს, ტყიბულელებს, რა საგვარეულია. მაგრამ ისეთი როგორც კოლეგა, მეგობარი არის ადამიანი, ვისაც შეგვიძლია დაეყნონ, უამრავ საკითხებში ერკვევა ყველა თემაზე, რომელიც კომიტეტებში განიხილება. საერთაშორისო თემები იქნება ეს თუ ადგილობრივი საკითხები, საკმაოდ კომპეტენტური ადამიანია, მისი რჩევები ყოველთვის გაითვალისწინება და რაღაც ნეტა ბევრნი იყვნენ ესეთები საერთოდ საქართველოს პოლიტიკაში, ადგილობრივ მმართველობაში. მაგრამ ეს ის ადამიანია, ვინც თავის ქვეყანასაც, ქვეყნის გარდა თავის ამ ლამაზ კუთხესაც
ემსახურება. ელისო არის მართლა ძალიან კარგი მაჟორიტარი დეპუტატი, სულ ყველა მისი გამოსვლა, ყველა მისი საქმიანობა პარლამენტში, რა თქმა უნდა, სხვა საკითხებსაც, მაგრამ ძირითადად ტყიბულელების პრობლემას უკავშირდება. ელისო იყო პირველი, რომელმაც დააყენა რეგრესის პენსიონერების საკითხი და გადაწყვეტილებას მიაღებინა მთავრობას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, რომ მაჟორიტარი დეპუტატი ასე ზრუნავს თავისი რაიონის მოსახლეობაზე, მუდმივად ყველა სხდომაზე ელისო და ტყიბული. ეს არის, ესე იგი, თემა, რომელსაც ის ყოველთვის ჩვენს წინაშე აყენებს და ვფიქრობ, რომ უწესიერესი ადამიანია, უპატიოსთეს. მე დიდი ხანია ელისოს მისი ჟურნალისტობის პერიოდიდან ვიცნობ და ვიცი, რომ არასოდეს არ უღალატებს ის თავის რაიონს.